მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც უნდა გაიშალოს ტაროს კარტი, აი ეს ჩვენი ოქროს ტარო, რომელიც მხოლოდ პოზიტიურ ინფორმაციას გვეუბნება. ყოველთვის თითქმის დაკვირვებული ვარ, ყოველთვის ისეთი კარგი ინფორმაცია მოდის. ესე იგი, ახლო მომავლის ძირითადი მომენტები, რაც ეხლავე უნდა იცოდეთ. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის აი ეს ოქროსფერი ტარო. აი ეს ტარო რა ინფორმაციას ინახავს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. და დიდი ალბათობით რეზონირდება, ვინაიდან თქვენ იქნებით შემსრე ამ ინფორმაციის გაჟღერების. და რამდენადაც ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ვინც ეხლა ამოირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, რაღა თქმა უნდა და რაღა გასაკვირია, რომ მასზე რეზონირდეს. აბა ვნახოთ. ახლო მომავლის ძირითადი მომენტები, რაც ეხლა უნდა იცოდეთ. რა არის ეს მომენტები, რაც მოდის თქვენკენ, როგორც გაფრთხილება, როგორც მახარობელი, როგორც მაცნე. აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ, მოდით ვნახოთ, აი ეხლა ამჯერად. ძალიან კარგი, თქვენი შემართება, თქვენი რწმენა ჩანს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ნახეთ საკუთარი თავის რწმენა როგორი გაქვთ. მე შემიძლია ყველაფერი. თქვენ გიყვართ თქვენი თავი. დიახაც საკუთარი თავი გიყვართ, რატომაც არა ესეც უნდა იყოს. და თქვენი გამარჯვების იმედიც გაქვთ. თქვენს ხელთ არის რაღაც ესეთი ბერკეტები, აუცილებელი ბერკეტები და მნიშვნელოვანი ბერკეტები, რომელიც გაგიხდიათ თქვენ სამოძრაოდ, აი საბრძოლელ იარაღად ცხოვრებაში. ეს არის გონიერება, აზროვნება, ფული, რაღაცა სიტუაციაც კი, სიტუაციასაც კი იყენებთ სათქვენნოდ. მოდით ვნახოთ ახლა სიტუაციები როგორ დაალაგდება სამომავლოდ თქვენ თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ აბა როგორ დაალაგდება სიტუაციები თქვენ ცხოვრებაში. როგორ დაალაგდება სიტუაციები თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ახალი პერიოდი იწყება. გინდათ გაჩვენოთ? აი ეს მე მგონი ეხება რაღაც ურთიერთობას. ურთიერთობა მთავრდება თქვენ სპირად საკითხებთან დაკავშირებით. ამოვიდა ინფორმაცია, რაღაცა მთავრდება აი ესეთნაირად და აქვე იწყება ახალი. მოდით ნახოთ რა ახალი იწყება. აი ეს ურთიერთობა, ნახეთ ურთიერთობა, მაგრამ აქეთ იქიდან რაღაც ისეთი ნეგატიური ინფორმაცია, რაც მაძლევს იმის ქმის საშუალებას, რომ ეს ურთიერთობა თავიდანვე განწირული იყო აი ასეთი დასასრულისთვის. მოდით ნახოთ, შეიძლება ეს ამ ურთიერთობას ქონდეს გაგრძელება, შეიძლება ახალ ურთიერთობას. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ აქვე შევეკითხოთ. ერთი ქალბატონი მეუბნება, რასულ ქალის და მამაკაცის სიყვარულზე საუბრობთო? ისეთ რა, ძირითადად სამყარო მასია, მასე ტრიალებს, სიყვარული ატრიალებს სამყაროს და ძირითადად კაცობრიობაც მასეთ სიყვარულზე არის, რო იტყვენ, გამრავლებული ადამიანთა, ადამიანის მოდგმა სიყვარულით არის გამრავლებული დედამიწა პლანეტაზე და სიყვარული მოდის დღემდე, დასაბამიდან დღემდე. და რაღა გასაკვირია, რომ სიყვარულზე ვსაუბრობდეთ, ხო? ბევრს აინტერესებს, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, შეწყდება თუ გაგრძელდება, წავა თუ დაბრუნდება და ასე შემდეგ. მოკლედ, ეხლა მაინტერესებს მე ეს ადამიანი, აქ ჩანს ცოტა ისეთი საოჭოფო ურთიერთობა. ვნახოთ ამ ურთიერთობის განახლება თუ არის პერსპექტივაში.
სხვათაშორის თქვენ ფლობთ აი ამ სიტუაციას ძალიან კარგად აკონტროლებთ და არ არის გამორიცხული რომ თქვენგან ვერ წავიდეს ეს მამაკაცი. უბრალოდ შემოატრიალებთ რაღაცნაირად ამ ურთიერთობას სათქვენოდ. აბა ვნახოთ ამ მამაკაცის ამ პიროვნების თქვენს მიმართ სიყვარული. ამ პიროვნებას უფრო აინტერესებს მატერიალური ყოფა, მატერიალური ცხოვრება და სიყვარულს ვერ წვდება, იცით? აი ამ სულიერ და გულის სიყვარულს ვერ წვდება მისი გონება და მისი მენტალური მდგომარეობა ამ ეტაპზე, რაც არ უნდა ეჭიდაოთ. ეს ადამიანი თუ გამსვლელია გავა. მოდით ვნახოთ აბა რამდენად არის მისი შენარჩუნების პერსპექტივა. დიდი ძალის ხმება მოგიწევთ. დიდი ძალის ხმება, მაგრამ მიაღწევთ ამას. მაგრამ რა ვიცი, გიღირთ. შეიძლება, რა ვიცი, იმდენად გიყვარდეთ, რომ გიღირთ, კი ბატონო. აი ნახეთ, ამოვიდა 10-იანის კვერთხები. თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების აი ესეთ დონეზე, ესეთი სულიერი განვითარების დონეზე შენარჩუნება. კი ბატონო, შეინარჩუნეთ. მოდით ახლა განვაგრძოთ ახლა საუბარი და ჩვენ ვსაუბრობთ ახალი მომავლის, ახლო მომავლის ძირითადი მომენტები, რაც ახლავე უნდა იცოდეთ. სიყვარულზე აგებული ყველაფერი. როცა მამაკაცი გაღიზიანებულია, უნდა იცოდეთ, რომ მას ქალთან, საპირისპირო სქესთან აქვს ცუდად მდგომარეობა. და პირიქით, როცა ქალი გაღიზიანებულია და განერვიულებული, მას ან არ ყავს გვერდით სასურველი მამაკაცი, ქმარ, მეუღლე და ასე შემდეგ. და სქესთა ბალანსი, როცა დარღვეულია, იქ უკვე ნერვული სისტემაზე აისახება ეს ყველაფერი, ეს დარღვევები. ამიტომ, ნუ გაგიკვირდებათ, შემოკარგებო, რომ ძალიან ბევრს აინტერესებს ეს თემა, პირადი საკითხები. ძირითადი მომენტები, მოდით ვნახოთ ახლა, ძირითადი მომენტები. მომავლის. ინტუიცია რას კარნახობთ? რა არისო საჭირო, როგორ უნდა მოიქცეთო? თქვენს გონებას კი არა, გულს კითხეთ, ხო? გულს კითხეთ, წარმოიდგინეთ სიტუაცია, რა სიტუაციაც გინდათ, რომ რა სიტუაციაშიც გინდათ, რომ აღმოჩნდეთ და როგორი გრძნობაც დაგეუფლებათ, აი მის მიხედვით მოიმოქმედეთ. აქ ჩანს სიტუაცია, როცა თქვენ, ნუ, გიჭირთ რაღაცა მომავლის ჭრეტა და ამისათვის საჭიროა თქვენი მოქმედება, აქტიური მოქმედება. აქ ჩანს ნახეთ ესეთი რაღაცა სიტუაცია ფინანსებთან დაკავშირებით. იაქტიურებთ, მოვა სამუშაო. არიაქტიურებთ და გულზე ხელდაკრეფილი იქნებით? არ იქნება არაფერი. კი, შეიძლება ახლა თქვათ, რომ ესეა, ახალ წარაფერს არ ვამბობ, ხო? თუ იმუშავებ, იქნება, არ იმუშავებ, არ იქნება. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ზოგი მუშაობს, მაგრამ არ ჩანს, ნაყოფი არ ჩანს. აი თქვენ შემთხვევაში ესე იქნება, იმუშავებთ, დაინახავთ ნაყოფს, ფინანსური მდგომარეობა, ვაგრძელ ფინანსურ მდგომარეობას, ახლო მომავლის ფინანსური მდგომარეობა. თქვენს ფინანსურ მდგომარეობას ხელს უშლის თქვენი პირადი საკითხები. აი თქვენ პირად საკითხებში რომ ქონდეთ დალაგებული სიტუაცია, ანუ სქესთა ბალანსი რომ ქონდეთ კარგად, ჰარმონიულად აწყობილი, ხო? მაშინ ფინანსურად უფრო მოგემართებოდათ ხელი. მაგრამ ალბათ თქვენი გონება დაკავებული ამითი და ფინანსურად მუშაობის ის აღარ აქვს, რა ქვია, ხალისი, რაღაცა რომ დაგეკმოთ, რაღაც კრეატიული იდეა რომ მოგივიდეთ. ამიტომ თქვენს პირად საკითხებს უნდა მიხედოთ, ხო, პირველ რიგში. მოდით მაშინ აი აქვე შევეკითხებით. ნათელი მომენტები პირად საკითხებთან დაკავშირებით. მომავლიდან როგორი ნათელი მომენტები მოდის თქვენთვის? ეხლა როგორი რაღაცა ნახეთ ამ ურთიერთობაში წამყვანი იქნება ქალბატონი. ეს ორივე სქესს ეხება, როგორც მამაკაც ასევე ქალბატონს. ურთიერთობაში წამყვანი როლი ენიჭება ქალბატონს, რომელიც აგვევლინება როგორც მაგიური, როგორც მისტიური, რომელსაც აქვს ინტუიცია ძალიან კარგად განვითარებული, რომელსაც აქვს ტელეპათიური ხედვა და მისი ფიქრები აღწევს თქვენამდე. თუ თქვენ ხართ ქალბატონი, მაშინ თქვენზეა საუბარი ეს. თქვენ ვწანდებით ინტუიციური, მაგიური და თქვენი ტელეპათიური ხედვა და ფიქრები აღწევს თქვენ საწინააღმდეგო სქესთან. რასაც იფიქრებთ, მისი მონატრება იქნება, სიძულვილი იქნება თუ რაც იქნება, როგორ აზრებსაც გაგზავნით,
ისეთი აზრები მიუვა მას. Თუ სიყვარულს გაუგზავნით, მასაც შეუყვარდებით. Თუ სიძულს გაუგზავნით და თუ იტყვით რომ ფეხი არ მოადგას და არ დავინახო, მაშინ ისიც ესე განუშვალება თქვენს მიმართ. ამიტომ მოდით რა, ნუ გავაღიზიანებთ ერთმანეთს, ნუ გავაღიზიანებთ ადამიანებს და გავუგზავნოთ ჩვენ საყვარელ ადამიანებს, თუ თუნდაც არ იყვნენ საყვარელი ადამიანები და თუნდაც მტერი იყოს, გავუგზავნოთ სიყვარული მხოლოდ. მხოლოდ სიყვარული, სითბო, იმიტომ რომ თუ თქვათ მას სიყვარულის დეფიციტი აქვს, ჩვენ დავეხმაროთ, ხო? დავეხმაროთ ასეთ ადამიანებს, რომ რაღაცნაირად დავუბალანსოთ ეს სიყვარულის გრძნობა. ცოდონი არ არიან, ვისაც სიყვარულის დეფიციტი აქვს, ხო უნდა მათაც სიყვარულის შეგრძნება ქონდეთ. ხო უნდათ მათაც დამშვიდებული იყვნენ. ერთმანეთს გავუგზავნოთ სიყვარული. გავუგზავნოთ. და დავათბოთ ეს სამყარო, რაც უფრო მეტი სიყვარული იტრიალებს პლანეტა დედამიწაზე, მით უფრო დიდი შანსია, რომ დედამიწის აი ეს ბიოველი იყოს პოზიტიური, პოზიტიური და გადარჩეს ჩვენი პლანეტა დედამიწა მშვიდობიანად და კაცობრიობა და ადამიანები. სიყვარული არის ძალიან მაგიური ენერგია და ის ძალიან სწრაფად ვრცელდება. ამიტომ მოდით რა, ნუ დავუკავებთ ერთმანეთს სიყვარულს. განვავრცოთ სიყვარული. სითბო, ყურადღება, ქველმოქმედება, გავუთმოთ ერთმანეთს გულები. რა ჯობია ამას. მოდით ვნახოთ ახლა კიდევ ნათელი მომენტები. ძირითადი მომენტები, რისთვისაც უნდა იყოთ მზად. ვნახოთ, რისთვისაც უნდა იყოთ მზად. თქვენ უნდა იყოთ მზად რაღაც ახალი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სწრაფი, ძალიან მაგარი ამბისთვის, წარმატებისთვის, ისეთი რომ აი არ ვიცი და ეს მომენტი არ უნდა გაუშვათ ხელიდან, ჩემოგარგებო. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაუშვათ ხელიდან, იმიტომ რომ შანსი ერთხელ თუ ორჯერ მოსდის ადამიანის ცხოვრებაში. ის თუ გაუშვით ხელიდან, მე უკვე გვიანია, ხო? და აი ასეთი შანსის მიღების პარალელურად თან ფრთხილადაც უნდა იყოთ, იმიტომ რომ ერთგვარი გაფრთხილებაა თქვენთვის სამყაროდან. აბა როგორ მიიღებთ? აბა როგორ გამოიყენებთ ამ შანსს? აბა ისე, აბა ესე თქვენ სამყარო გაგვირდებათ. თუ გონივრულად გამოიყენებთ, თუ არ ჩავარდებით ამპარტავნებაში და ხიბურში, თუ ჭკვიანურად და დაბალანსებულად გამოიყენებთ, აი ამ ყველაფერზე ანგარიშებს ადგენს სამყარო თქვენზე. და შესაბამისად მოიქცევა მომავალში ის თქვენს მიმართ. მოკლედ, ორი მნიშვნელოვანი სიკეთე და ორი მნიშვნელოვანი გამონათლება ჩანს თქვენს ცხოვრებაში. თქვენ, ვისაც პირადი ურთიერთობის განახლება, ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნება, ოჯახის აღდგენა უნდა, აი ეს თქვენ ხართ. თქვენ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ ქალბატონი ხართ, თქვენ შეგიძლიათ რომ დააბრუნოთ ურთიერთობაში კონკრეტული პიროვნება, მაგრამ თუ თქვენ მამაკაცი ხართ და ეხლა მისმენთ, მაშინ აი ის თქვენი ჩაფიქრებული ქალბატონი ნამდვილად არ არის დასაკარგი და მაინც ვერ გახვალთ მისი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. მასთან კარმული ძაფების ჩახსნა ძალიან ძნელია და ამიტომ იცით მიყევით დინებას და თვითონ ცხოვრება გიჩვენებთ, როგორც უნდა მოიქცეთ. სანამ ამ ადამიანს, აი ამ ქალბატონს ენდომებით, მანამდე იქნებით მის ცხოვრებაში. როცა არ ენდომებით, აღარც თქვენ არ იქნებით მის ცხოვრებაში. ანუ ჩაწყდება კარმული ძაფები. იმისი თქმა მინდა, რომ ტელეპატიურად და მისტიური რაღაც ესეთი თვისებებით ეს ადამიანი ბუნებრივად აქვს ამ ქალბატონს მიზიდულობა, რაღაც ესეთი შარმი და რაღაცა ბუნებრივი მიზიდულობა. აი გიზიდავთ აი ამით. რაც შეეხება ეს მეორე, ეს არის როგორც გითხარით კარიერული წარმატება, კრეატიული იდეები და ეს უნდა გამოიყენოთ ეს შანსი. სამომავლოდ გაახილეთ თვალები, არ გაგექცეთ ეს მომენტი. იყავით ყურადღებით. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი, შეინახოთ. ეს ძვირფასი დასტით მოგაწოდეთ თქვენ ეს ინფორმაცია და ისეთი ბრწყინვალე მომავალი ქონოდეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე ჩართულობით.
თქვენსავის შეკითხვებზე. თქვენსავის შეკითხვებზე. თქვენ იქნებით გავრცელებული ამ ინფორმაციით, ანუ შეიარაღებული. დიახ, ანუ შეიარაღებული. თქვენ ასე გვეხმარება ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. Minda gisurot jamtelopa, bednereba, kargatqopna, ftisparveloba da es bedneri momentebi bevri da bevri konodet momavalshi, akhlo momavalshi da isedas tel tskhovrebashi. Momaval shekhvedramte.